Brüsselში ახლა უნალექო ამინდია, თუმცა ევროპის ცენტრალური და აღმოსავლეთ ნაწილი წყალდიდობას ებრძვის სტიქია. ჩეხეთს, გერმანიასა და ავსტრიას დაატყდა თავს. Ათობით ქალაქში სამაშველო სამუშაო ამ დრომდე მიმდინარეობს. Უამინდობას მსხვერპლიც მოხვა პრაღაში, კი საქართველოს საელჩოს შენობა დაიტბორა. Ია შათირიშვილი მოგიყვებათ. Წყალდიდობის პიკი პრაღაში უკვე გადავლილია, თუმცა სტიქია ჩეხეთის დედაქალაქს ძვირად დაუჭდა. Უამინდობა იქ მსხვერპლით დასრულდა, ამ დროისთვის მათი რაოდენობა 9-მდე გაიზარდა. Რამდენიმე ადამიანი უგზო-უკვლოდ დაკარგულად ითვლება. Პრაღასა და კიდევ 10 ქალაქში საგანგებო მდგომარეობა მოქმედებს. Პრაღის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა კარლის ხიდი დაიკეტა. Მე გადავწყვიტე, რომ სამაშველო სამუშაოებში მონაწილეობა ეროვნულმა არმიამ მიიღოს. Ეს ყველასათვის სასარგებლო იქნება. Ისინი საფრთხეში არსებული შენობების ევაკუაციას განახორციელებენ. Ისინი ნაკლებად შესამჩნევები იქნებიან, რადგან დატბორილ ტერიტორიას ვერტფრენების საშუალებით ადევნებენ თვალყურს. Სტიქიური უბედურება გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. Რამდენიმე დღეში ქვეყანაში ნალექმა ორი თვის ნორმას გადააჭარბა. Სამაშველო სამუშაოები უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. 3000-მდე ადამიანი იძულებული გახდა საცხოვრებელი ადგილი დაეტოვებინა. ადამიანებს ძრავს ის ფაქტი, რომ ხალხი, რომელსაც ისინი იცნობენ, გაჭირვებაში არიან. ჩვენ მათ ყველაფერში ვეხმარებით. ერთიანი ძალებით გამოგვაქვს სახლები და ნივთები. ძალიან რთულია უყურო ასეთ მდგომარეობას. Წყლის დიდი ნაკადის გამო ჩეხეთის ხელისუფლება იძულებული გახდა დამბები გაიხსნა, რის შედეგადაც წყლის ნაკადი პრაღის მიმართულებით დაიძრა. Წყლის საფარის ქვეშ მოექცა პრაქტიკულად ყველაფერი, დაიტბორა მეტრო სტიქი, ან პრაღაში საქართველოს საელჩოს დააზარალა. Წყალმა პირველი სართული თითქმის მთლიანად დატბორა. ყველა ზომა მიღებული მოსაფრთხოებისთვის, მაგრამ შენობა თვითონ რასაკვირველია დაზარალდა. ჯერ მარტო ელექტროენერგიის ჩართვას დაჭირდება, ალბათ რაღაც გარკვეული პერიოდი, იმიტომ რომ მთლიანად დასრულებულია ყველაფერი და ეს დამოკიდებულია კიდევ იმაზე, წყალი როდის გავა ამ პირველი სართულიდან. საგანგებო ვითარებაა გერმანიაში. ზოგიერთ ქალაქში მდინარე რაინისა და დუნაიში წყლის დონემ კრიტიკულ მაჩვენებელს მიაღწია. მსგავსი რამ ქვეყანას მე-16 საუკუნის შემდეგ არ ახსოვს. Უამინდობის გამო გარესამყაროს მოწყვეტილია რამდენიმე დასახლებული პუნქტი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სიტუაცია დარეგულირდება და ძველებურად შეგვეძლება ქალაქიდან გასვლა და შემოსვლა. ჩვენ არ გვაქვს დენი და საკვების მარაგიც თავდება. დაკეტილია საავტომობილო ტრასები. საქსონიის რამდენიმე ქალაქი მთლიანად დატბორილია. ათასობით სახლი ელექტრომომარაგების გარეშე დარჩა. ბავარიის მიწებზე საგანგებო სიტუაცია გამოცხადდა. ლაიფციგიდან კი 7000 მოსახლე გაიყვანეს. სტიქიის ზონა დღეს გერმანიის ფედერალურმა კანცლერმაც მოინახულა. Სიტუაციის გამოსწორებისთვის ჩვენ ყველაფერი უნდა ვიღონოთ. აშკარაა, რომ შედეგები სავალალო და ხანგრძლივი იქნება. გერმანიის ხელისუფლება 100 მილიონი ევროს დახმარებას ბიუროკრატიულობის გარეშე დაარიგებს. ავსტრიაში კი წყალდიდობის ეპიცენტრმა ქვეყნის დასავლეთიდან აღმოსავლეთისკენ გადაინაცვლა. უამინდობა მიკ ორი ადამიანი შეიწირა, ორიც დაკარგულად ითვლება. სტიქიის ზონებს ათასობით ადამიანი ტოვებს. Სპეციალისტები ევროპის მოსახლეობას აფრთხილებენ, რომ არსებობს დუნაის ადიდების და კალაპოტიდან გადმოსვლის შანსი. ყველა იმ ქვეყანაში, სადაც ევროპის უდიდესი მდინარე მიედინება, აუცილებელ ზომებს იღებენ. Словаკეთში და უნგრეთში სრულ მზადყოფნაშია მოყვანილი არმია.